თავისუფლება არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ჩემი აზრით. კი არა და ალბათ მარტო ჩემი აზრით არა. უდიდესი პასუხისმგებლობა, ანუ შენ იღებ საკუთარ გადაწყვეტილებაზე პასუხისმგებლობას. შენ აგებ პასუხს იმ საქციელზე და მხოლოდ მაშინ ხარ თავისუფალი. როდესაც შენ აბრალებს სხვას, შენ არ ხარ თავისუფალი. ქვეყანა, რომელიც ყველა თავის უბედურებას აბრალებს სხვა ქვეყნებს, ის ჯერჯერობით არ არის დამოუკიდებელი და თავისუფალი. მე ასე მგონია, ჩვენ მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა ფიზიკურად, მაგრამ მენტალურად ჯერ არა გვაქვს დამოუკიდებლობა მოპოვებული. ბოლომდე თავისუფალი ადამიანი ძალიან მინდა რომ ნახო. მაგრამ არ ამგონია, ეს ყოველთვის იგონებს რაღაცას, რასაც არ ქმნის თავისუფლებას. და ის არის მე იმის ციხე. იგივე აი ხა თქვა ძალიან აქტუალურია თქვა ეს რელიგიური თავისუფლება რაღაცა. Ну, უნდა ამ ხალხს ეს მდგომარეობა. ვერაფერს ვერ შეცვლი. და ისევ რო ფიქრობ, ჯობია ამ ფანატიზმში იყოს, ვიდრე ცოცხალი ადამიანების ფანატიზმში აღმოჩნდნენ, იმიტომ რომ იქ სიკეთეს მაინც გადაგებენ და აქ არავინ არ იცის რას. და იყვნენ თავისუ შენო იქნები იქ თუ არ მოგწონს. და შენ ისეთი მაგალითი დადე და ისეთი გზაჩვენე რომ იმას არჩევანი კონდეს რომ იქნება დაფიქრდეს და არ იცხოვროს ასე ნაკარნახებით რომ ეს უნდა ქნა ასე არ უნდა იცხოვრო ის უნდა გაიწია გამოიწია მარჯვნივ გაიხედა მარცხნივ გაიხედა რა მნიშვნელობა აქვს რისი დიქტატის ქვეშ იქნება ადამიანი რელიგიური დიქტატის ქვეშ იქნება თუ პოლიტიკური დიქტატის ქვეშ რა მნიშვნელობა აქვს დეკარტმა თქვა რომ აზროვნებ შესაბამისად ცოცხლობ, ხო? აზროვნებ შესაბამისად ცოცხლობ. Ну, ეს ყველა შემთხვევაში აზროვნება იწვევს რაღაცის გაბედვას. წინააღმდეგ შემთხვევაში არ აზროვნებ. ადამიანი, რომელიც აზროვნებს, ის ვერ გაჩერდება. და იწყებს რაღაც თავის რაღაცების გაბედვას. აბარ ისთვის გინდა მაშინ აზროვნება. ისთვის ან მედიტირებ, ესე იგი, თუ რასაკეთებ. რაღაც პატარ-პატარა გაბედვები მეც გავაკეთე. პირველი რაც მახსენდება, აი რაც საკმაოდ დიდ სტრესთან იყო დაკავშირებული ჩემთვის პირადად, ეს ჩემს საქმიანობას ეხება, მე გავბედე რომ პრინციპში ვიყავი პირველი მსახიობი, ვინც არ იყო შტატში და იყო თეატრში თამაშობდა სპექტაკლებს. დღეს ყველა მსახიობს აქვს საშუალება რომ სხვადასხვა თეატრებში ითამაშონ. ეს დავით, ეს სიამაყით შემიძლია ვთქვა რომ დავიწყე მე. და პირველად ვამბობ მე მგონი. მორალი სხვისი მოგონილია. შენი არ არის. ვიღაცამ გითხრა რომ ესეა. შენ როცა მიდიხარ აქამდე, მაშინ უკვე თავისუფალი ხარ და თუ აქამდე მიდიხარ და მორალი მოდით ბრჭყალებში ვთქვათ, მიდიხარ იქამდე რომ ვთქვათ რაღაცა არის მორალური და რაღაცა ამორალური. ეს უკვე შენი პირადი ციხეა, რომლიდანაც რომელშიც არ ხარ ისევ თავისუფალი. ამიტომ თქვათ, ეს მორალს ვერ დავარქმევ, შენი საკუთარი აღმოჩენაა, როგორ გინდა იცხოვრო. შენ თვითონ აკეთებ რაღაცა საზღურებს უკეთებ შენ თავს. ეს ადამიანს ახასიათებს მე მგონი, იმიტომ რომ თქვათ სიტყვაზე ვიძახი, როდესაც ფიქრობ სამყაროზე, ხო, რა საცხოვრობთ, რა არის ეს, ხო? რო დედამიწა და რაღაცა, რაც არ ვიცით რა არის. აბსოლუტური სიცარიელე, ხო? და სად თავდება, მაინც ქვეცნობიერად იწყებ რაღაცა პატარ-პატარა, რო ფიქრობ ამაზე. არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე ესე მაქვს, რაღაც პატარ-პატარა საზღურებს, ანუ ვკეტავ, ვამთავრებ. აი თითქოს უნდა დამთავრდეს და არა, არა, იქით იხსნება, კიდე იხსნება და ეს არის უსასრულო. უსასრულობა ძალიან რთული გასაგებია ადამიანისთვის და ვინაიდან უსასრულობა არის ძალიან დიდი რთული გასაგებია ადამიანისთვის, აქედან გამომდინარე აი ეს პატარ-პატარა საზღურები, რომელიც ქვეცნობიერად არსებობს ყველა ადამიანში, მე ესე მგონია, ეს რაღაც დაცულობის მაინც ადამიან კარს კეტავს სახლში რომ შემოდიხარ, ხო? ყველა შემთხვევაში რატო არ გძინავს ღია კარში? რატომ? არავინ არ მოვა თქვა დაცვაც რომ იყოს და რაღაცა აი არ იცი ქვეცნობიერად მაინც დაცულად ხარ ხო როგორც კი კარი იკეტება ამიტომ მე მგონია რომ აი ეს უსასრულო თავისუფლება რომელიც არ არსებობს მე ასე მგონია ისეთივე უსასრულობაა თავისუფლება როგორც სამყარო უნდა გააფრინო ერთხელ მაინც ცხოვრებაში არ აქვს მნიშვნელობა რას ეხება ეს აუცილებლად უნდა გააფრინო, თუნდაც იმიტომ, რომ ნახო შენი გაფრენისგან რა ხდება.
და იმიტომ რომ ის აუცილებლად შეცვლის რაღაც რაღაცებს.